აღდგომა იქნება სხეულებრივი. და არ იქნება ეს სული რაღაცა მორთქლი. ამაზედაც რო დავხარჯოთ ცოტა ენერგიები, მე მგონი კაია სანამ დავტოვებთ ქვეყანას. მას სანამ და არ დაგვიტოვია, ვისიყვარულოთ, ვისიამტკბილოთ, დაატყვეთ რით საჭიროა და ჩაცმაც საჭიროა, სუფთად გეცვას, კარგადაც გემრიელად იყო, ტრანსპორტიც ქონდეს ამისა, მაგრამ ეს არ არის წამყვანი. სახლიც დროებითია, დღეს შენია სახლი, ხვალ არ იქნება. ამასინათ ვიგონებდი ესეთ რამეს გვერდზე მეზობელი თბილისში. მეზობლები ყოველთვის ჩხუბობდნენ მიწა და აქით გადმოწია. წვალობდა ჩემზე გვერდზე მეზობელი, სახლი როგორც იქნა, სულ ჩხუბში გაატარა, ღობე დაარტყა, აბა ვაზი გააშენა, სულ იყო მთელ ამბავში. გამოხდა წლები. ვინც მაგას ეჩხუბებოდა, ისეც აღარ არის ახლა თბილისში, გარდაიცვალა ყველა და ამ სახლშიდაც ის კაციც გარდაიცვალა, ცოლიც გარდაიცვალა, შვილი გოგონა გაუთხოვა და ახლა გარდაიცვალა. ის ბიჭი, რომელიც დარჩა და ცოლი და შვილები ყავდა, თითქოს ის გააგრძელებდა სახლი, სადაც მამამ ჩააქცია მთელი გულბოყვი და მოაწყო და ყველაფერი და კერძოა და კარგად არის და ტერიტორიაც დიდია და უკვე სახლი მთლიანად მათ ჩაიგდეს ხელში. ჩააყენა ცხოვრება მიმდგომარეობაში, ბანკის ვალების გამო სახლი გაიყიდა, ამით გადაიხადა ვალი ბანკისა და დარჩენილით რაღაცა რომელიღაც ტერიტორიაზე, თბილისის ტერიტორიაზე კორპუსში შევიდა საცხოვრებლად. ის სახლი ვინც იყიდა, მთლიანად მიწასთან გაასწორა მყიდველმა, აბსოლუტურად მიწა ყველაფერი აჩეხა და სრულიად ახალი სახლი დადგა. ეხლა ამ გადასათხრილიდან ის კაცი რამდენი იწვალა რისი გულისთვის? იქ ნასახიც არ არის, რომ ოდესღაც ცხოვრობდა კაცი, რომელიც მთელი გულბოყვი ჩააქცია, მაგრამ სულ ჩხუბობდა. გვერდზე მეზობელთან, აი, რო ვერ იყოფდნენ რაღაცას და ბოლოს მერე რო შეისყიდა ის ნახევარიც. აი იმის თვალებით შევხედე იმას და გული ჩაგწყდება. შვილმა ისეც კი არ გააკეთა, რომ დარჩენილიყო იმ სახლში და მამის ცხოვნისათვის ეს ამ სახლში გაეგრძელებინა ცხოვრება მის შვილებს და შვილიშვილებს, გამიგეთ? რა იცოდა იმ კაცმა, რომ აი ერთ ჩვენიერ დღეს რომ მე გვეთქვა ეს მოგეწევს, არ დამიჯერებდა. ესე იგი, სახლიც კი არ არის შენარჩუნებული, სულ ყველაფერი ვინც იყიდა, სულ გაასწორა მიწასთან. მთლიანად ტერიტორია დაიტოვა და იმ ტერიტორიაზე მაგარი სახლი წამოჭიმა. ჩვენ გვერდზეა მეზობელი, ეგ მითხარ ჩემო ბიძაშვილმა რა. და უცებ მე აიშალა ფიქრები, რა არის რა ადამიანი რა. დამენანა სადღაც ის კაცი, იმიტომ რომ ხშირად მეც ვეხმარებოდი. ბიძას ვეძახდი, პატარა რო ვიყავით ჩემთან და რაღაცა მოვიდოდა სამშენებლო, ვეხმარებოდით მეზობლები ერთმანეთს კერძო სახლის მშენებლობებზე, ხო. კარგი კარალიოკები ქონდა, იქ აუზი, გადავდიოდით ერთად ჭიქას სვამდით, ხო, ღვინოს ჩვენ. ხო, მაინც მამის ტოლა კაცი იყო მამა ჩემის და ესე უდგებოდით ჩვენ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ 25-30 წლის ერთად ვიზიარებდით ყველაფერს, აბა მოვიდა რაღაცა სამშენებლო დავეხმაროთ, დაუძახებდით ერთმანეთს და აშენებდა და აშენებდა და აშენებდნენ სულ რა. საწყლები, აბა ეს აბა აი რა ქვია, მოაჯირიანი რაღაც აივანი, აბა ეხლა აბაზანა იქით რაღაც, აბა მოვა ეზო კარგი ჭიშკარი, აბა ეხლა მანქანა ეზოში. აღარაფერი აღარ არის, ნასახი არ არის. აი ესეთია ცხოვრება. და როგორ მეგობრებო, რა კვერცხებს ნუ ჩავაწყობთ რა. ხო იცით ზღაპარი კვერცხებს სად აწყობს ეს? და რო გამოიცნობ კვერცხებისა და ხლაპ და უკვე ძალა რო კვერცხებში და კვერცხებს მივაგნებ და აღარ აგაქვს მორჩა. არაფრით არ შეიძლება რაიმეში კვერცხების ჩაწყობა. იმიტომ რომ მაინც აღმოაჩენს, ხო? აღმომჩენი და თუ ჩასაწყობი აგერ ღმერთი. სახლიც უნდა ქონდეს, კარიც უნდა ქონდეს, მაგრამ მთელი ენერგიები ჩადებოდა რელიგია და ტაძარად რო აქცევ სახლს, ხო იცი? ტაძარი რაღაცა მისტიკური დანიშნულება რო აქვს და სიწმინდე რო არის. აგე აღარაფერი აღარ არის. ასე არის სახელმწიფოებიც. სახელმწიფოები იცით რამდენი არ არის? თავისი მატერიალური იმედებით აილაგმა მთელი ისეთი მე-13 საუკუნე ძველი წელთაღრიცხვით, ხო, ეს ცნობილი რა მინოსის კულტურა, კრეტა მიკენი. აუ რა სასახლეები იყო და შლიმანმა ხო გათხრები დაადასტურა ეს ტროას ომის ისა, რომ ეს ლეგენდა მართლა აღმოაჩინეს. და ხელოვნების ისტორიაში ვსწავლობდით, მაგრამ რა ლამაზი დარბაზები ყოფილა. და რა ამ ჟამთა სიავემ და ამ რაღაცა ვულკანურმა რაღაცებმა ქალაქის მთლიანად მიწის ქვეშ მოათავსა და გათხრებით იპოვეს. რა განვითარებული ყოფილა რა. არ გინდათ აი ეს მარმარილოებში და ან ის არტემიდას ტაძარი რო დაწვა. სულ მარმარილოებში იყო ათენში ტაძარები რა. ხო ეს 7 საოცრების ერთ-ერთი არტემიდას ტაძარი. აღარაფერი აღარ არის, ნანგრევებია. მინოსის კულტურაც აღარ არის და არქეოლოგიური მასალებით წიგნებში მოთავსებული ვსწავლობთ ჩვენ ისტორიკოსები, ეს ხელოვნების იქნება თუ ისე ისტორიკოსები, ხო? და ეს არის, ეს დააწესა რა. რამდენი რამ წარღვნამ დამალა, ხო? რა ცივილიზაცია იქნებოდა წარღვნამდე? რა ცივილიზაცია? და წარმოიდგინეთ რა მოხდა, ხო? და ეს ჩაწერილია, მაგრამ აღქმული როგორც ზღაპარი ისე ადამიანებში. ახლო ჩვენი ქვეყანა, დედამიწა ჩვენი შექმნილი არ არის. და ამაზე უნდა ფიქრობდეთ რა არის, როგორ არის და ამაზე ფიქრობდნენ ძველი ანტიკური მოაზროვნეები და ჩვენი თანამედროვე მოაზროვნეები საერთოდ რა ვიცი, ტვინი გაუქრათ ყველას თუ რა შეასაქმ. ისევ საზრდოობთ იმ ძველი ინტელექტუალების დანატოვარი მემკვიდრეობით. და გვახარებს ეს, ხო? და გვასწავლიან, რომ მოაზროვნე ადამიანი და ერთი სიამოვნებაა ესა რა. რო აზროვნებ, რამხელა სიამოვნება იცით? თავისუფლება ხო მაგაში არის. და ნახეთ რა ხდება და 100 წლის მერე ვინმე დარჩება კიდე აქ, სულ ყოველთვის მიყვარს ამის აი დღეიდან ვინც შემოდის 100 წლის მერე ეს აღარავინ აღარ იქნება ამ დედამიწაზე. სხვა იქნება და ეხლა თუ 8 მილიარდი 400 მილიონია, შეიძლება იყოს 50 მილიარდი. მეგონი მრავლება ამას რა ვერანაირად ვერ ამცირებენ მოსახლეობას. სულ ამაზე არ ჩაიჩოს მთავრობა, რომ რამენაირად ეს შეამცირონ მოსახლეობა, დამატებითი პრობლემები რომ აწუხებთ მას ეს ხალხის გამო. ხედავთ, ეს დედამიწაც დაიწვება, დასაწყისი აქვს და დასასრული აქვს. ამიტომ თუ ამით მთავრდება ჩვენი ცხოვრება, ჩვენ ყველა ტრაგიკული, ყველა ცხოველზე თან შედარებით, ყველაზე ტრაგიკული ადამიანი. არა ადამიანი უკვდავია, ხალხო, უკვდავი, ამან დაგვაფიქროს რა. აი ახლა ლევან პირველი რო გადავიდა, ის კი არ გამქრალა. აი ახლა იწყება მაგისი ნამდვილი, აი იქიდან კი ვერსად ვერ გაიქცევა. ხო, აი მიატოვა სხეული, მიწაში ჩააგდებენ, მიატოვა სახლები, ყველაფერი, ყველა ენერგიები დამთავრდა. მისთვის ყველაფერი დამთავრდა აქ. ჩვენთვისაც ყველაფერი დამთავრდება აქ. და რა უნდა წავიღოთ? ამიტომ ცხოვრებას კი არ გძალავს ქრისტიანობა. ცხოვრებას და ჩაცმას კი არ გძალავს. ის გვეუბნება, რაც აუცილებელი, ეს მოიხმარე. და რაც აუცილებელი არ არის, აუცილებელი რაც არის, მაგით ცხოვრობს ხალხი. რა ამბავია მილიარდები, 100 მილიარდი, რა ამბავია ფეხბურთელს 100 მილიონი და კაცი გახედნილი არის და ხელფასიც არ აქვს ნორმალი გამოიკვებოს. ეგ სწორია? ნახეთ რა უსამართლო დედამიწაზე ვცხოვრობთ. ესე გართობაში მილიონები, შრომაში კაპიკები. გართობაში ჰოკეისტი, კალათბურთელი, ეს მილიონებია, განე ერთეული. 100, 30, 50, 8 არ ყოფნით. და ეს სიტულიე წინ მიდის და ბოქსიორები, მოჭიდავეები და შემოქმედი ხალხი კიდე, კინო ვარსკვლავები. რაღაც სიზურილეს გადაიღებ და მილიონი გაქვს. ეს სამართლიანობა არის? ხო, არ დაინგრევა ქვეყანა, ჰა. დროის ამბავია რა. ძალიან გაამაყდა და გაამაყებული დედამიწა ღმერთს უჯანყდებოდა. დღეს მოწმევართ ჩვენ პლანეტაზე ამაყი ხალხისა, რომელიც ღმერთს გამობენდა, ღმერთის ადგილზე არც კი იციან, ისეთ ღირებულებებს აბატონებენ, რომელსაც არ მიიჩნევენ როგორც რეალობად სატანას. აი ეგ შემოვა თუ შემოვა მერე და რა მოხდება, ეგეც გვამცნო ღმერთმა. აპოკალიფსის სახით და ხშირად რომ ადამიანები კითხულობდნენ ამას, უფრო სწორ ცხოვრებას დავადგებით და დროებით ცხოვრებაში ადამიანურად ვიცხოვრებთ და მერე მადლობას მოვიხდიდით და იქით შეხვედრამდე. იქით შევხვდებით ხალხნო ერთმანეთს გამიგეთ და ღმერთმა ქნას თუ სადაც მიდივართ, ღმერთი იყოს. აქ გვესწრება, მაგრამ იქ იქნება. აქ გვესწრება, მაგრამ არის ერთი ადგილი, სადაც არ არის და სადაც არ ესწრება. ესეთი ჯოჯოხეთია. არაჯერად და ვისაც ჯერა მაშინ როგორც იტყვიან, გვაცალით და გაგვატარეთო რა.